მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. დაალექთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. პრომო კოდი საიძე არის ZERONO, რო გამოიყენოთ ძალიან ჩვეულებრივად, აი აქ ZERONO-ს ჩაწერთ და დეპოზიტზე დაგერცხებათ 10%. ვინც პირველად იქნებით საიძე დაგერცხებათ 50 ცენტი კიდე ზემოდან. გათამაშება გვაქვს ასევე დეპოზიტზე რენდომად და შეგიძლიათ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა. დღეს დავამატებ კიდე ერთ სკინს, კიდე გათამაშდა ორი სკინი. 23-ში და 26-ში ეგერ გათამაშდა 250-იან და 379 დოლარიანი სკინები. ორი გვაქვს და ეხლა კიდე ერთ 400 დოლარიანს დავამატებ, როგორც წინა ვიდეოში შეგპირდით. ასე რომ დეპოზიტზე შეგიძლიათ აი ესე რენდომად მოიგოთ, აგერ ამასაც ცეცხლი წაიგე და ამასაც ცეცხლი და რავი, ისევრებ წარმატებებს რა. ხო, პრომო კოდი აუცილებლად ZERONO გამოიყენოთ. ასევე ორი სიტყვით გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები გადაცვალოთ სხვა სკინებს, შეგიძლიათ თქვენი სკინები გაყიდოთ, გააკეშოთ, შეგიძლიათ შეიძინოთ სკინები და აქაც დეპოზიტზე კი არა და ტრეიდზე არის ჩემი პრომო კოდი ZERONO, რომელიც 35%-იან დანამატს დაგემატებთ ტრეიდში. კაი. მოდი ახლა გავხსნათ რაღაცაები და ვეცადოთ რომ 400 დოლარიანი რამე გავაკეთოთ, 400 დოლარიანი რამე სკინი დავაგდოთ და ან გადავცვალოთ, ან რაღაცა დავააპგრეიდოთ, არა გადავცვალოთ და ვერ გავს უნდა დავაპგრეიდო. კაი, მოდი ამით დავიწყოთ და ვნახოთ რას დაგვიდებს. 400, აუ, მიდი კაი ხარისხი იყოს, მიდი კაი ხარისხი იყოს. 39 დოლარი ცუდი ხარისხია. აბა ჩემი кейსი. აპგრეიდში რაღაცა უნდა გამოვიყვანო წესით რა. იქით არ გადახვიდე, გეხვეწები, კაი ხარ. ეს რო ძვირი ღირს, თუ კაი ხარისხი ვაფშე? 52 დოლარი. ცუდია. აბა მოდი ბარემ ძვირიან кейსებს ვხსნი და ერთი ეს кейსი არა და აი ეს უფრო დააგრებს რაღაცას. აბა მოდი შენ. ეს თუ კაი ხარისხია, ნიჩიო. აბა მოდი რადიო სტანცია. კაკრას რადიო სტეიშენი დააგდო. კარგი, მოდი ახლა ცოტა ისეთ кейსებს შევეჭიდოთ, რომელიც აი მაგალითად new case-ია ეს და სამი ცალი გავხსნათ, აბა მოდი. 18 დოლარად რა დავიგდო? 9 დოლარი. იყოს. მოდი ერთიც გავხსნათ, აბა ვნახოთ რა შვება ეს кейსი. მერე ჩავალთ ერთ ჩემ кейს გავხსნე, იქ რა შვება, აბა ერთი დიდი ხანია არა გაგახსნილი გვაქვს, მაგრამ ცდაბედის მონახევარი, ვცადოთ რა. რამოდენიმე გახსნა მივახსნათ. ერთი ზოშა. არ იყო ცუდი ოპენინგი ამ кейსის. რამდენი გვაქვს ახლა ჩვენ ფული? 403 დოლარი გვაქვს. კაი, 403 დოლარი. მოდი ერთი ეს გავხსნათ აბა. იქნებ ვაგდებს რამეს. ხანდახან ვცდით ხოლმე ამ кейსს. ხო, ჰიდრა არ ღირს ძვირი წესით. 14 დოლარი. კარგი. მოდი აბა ელეგანტი ვქნათ. ორი ცალი სამი არ გვინდა, სამზე ჭედავს და ორზე რაღაცა იქნებ დააგდოს. ხო, ესეც არ არის მთლად საამაყო. კი ბატონო, ვერაფერი ვერ დავაგდეთ. მოდი აბა des case-ი გავხსნათ ერთი. 54%-ში ნუ ახლა სხვა რა გვინდა და კარგი, ლუნარი დავაგდოთ, აბა ლუნარი დავაგდოთ, რა გავხსნათ. მიდი ეს დააგდე რა, როგორც მაშინ დამიგდე შენი დედავადი. 16%. 16 დოლარი. ბიჭო, გათამაშებაში კი მოვხოდავ იმას, მაგრამ კაი, ეს არ გაგვიხსნა და მოდი გავხსნათ. ხო, ასე არ ღირს ძვირი. 78 დოლარი. კაი, ჩემი кейსი 74 დოლარით რამე кейსს ვნახავ ახლა და ოი დანაზე მაინც კაი ხარისხი მაინც იყოს ეს. კაი, 74 დოლარი, ანუ მოდი ლუნარი თუ ეს, მოდი ორი ლუნარი გავხსნათ რა, უფრო დიდი რაღაცა შეიძლება, უფრო დიდი შანსი შეიძლება გქონდეს აქ რაღაცის დაგდების და ეს არ არის ცუდი თუ კაი ხარისხია. 13 14. ერთი წამეთ. ეს 70 დოლარი რას კაი ხარისხია. კაი, ჩვენი რესურსები ამოვწურეთ. აბა აქ ვნახოთ. 6 დოლარი. კაი, წავით upgrade-ში. Upgrade-ში გვაქვს აი ესეთი რაღაცა ჩვენ, რომელზეც შეგვიძლია ესეც მივამატოთ. აქ ჩავწეროთ 400 დოლარი. აქაც. მაშინ აქ. აბა 399-ში რა ხდება? ვახჩე. ვაფშე-და, მოდი სადღაც რა ვქნათ, იცი? მოდი ვქნათ ესე 390-დან. და ავყვები ზემოთ რა. просто მაინტერესებს რეები დევს აქ 400 დოლარამდე და უკან მოვყვეთ. აჰა, აი აქედან უკან წავიდეთ. კაი. ჭეს ლორი არ არის ცუდი flip knife-ი. ვარიანტად კონდეს. თუ ტაიგერ თუ სტილეტო. ხო, არ ვიცი და. ესეც არაა ცუდი, კლასიკი. ვაშას მინიმალური არის. მე ეს ვფიქრობ, რომ ეს უნდა ჩავსვა რა. 17%-ში. რამდენი დოლარია? რამდენი დოლარია? 75 დოლარი გვაქვს ახლა ჩვენ აქ მითითებული. მოდი აბა დავუშვათ. მარცხნას ვერ დავაგდებ. ნუ ეს პროსტო ვცადეთ. გვააკიდეს კინები ბევრი. რაღაცა ვიზავთ. ეს 200 დოლარი, კაკრას აგერ 2x. ეს წავშალოთ. არა 2x არ გვაწყობს ჩვენ. ჩვენ 2x არ გვაწყობს. ჩვენ გვინდა 390 დოლარიდან და ჩვენ გვინდა სტილეტო, აი ეს. მარჯვნივ. შიო, გათამაშებაში ჩავარდება ეხა ეს სკინი ძალიან ჩვეულებრივად, როგორც იცით. 399 დოლარიანი კიდევ ერთი სკინი მიგვემატება. და ჩვენ შეგვიძლია აქედან დავაქამბექოთ. 1.5x-ში აი ესე მარცხნივ. შენი დედა ამბალი. ისე მარჯვნივ დააგო. მაგრამ ჩვენ გვაქვს გათამაშებაში უკვე ისეთი სკინი, რომელიც შეგვიძლია დავამატოთ. ეხლა მე მივცემ აქ add და აი ამას ეს რა აზრი აქვს ამას? ეს ეგდოს არ გვჭირდება. ესე და იყოს მოდი 7 დოლარით დავიწყოთ. 7 დოლარზე იქნება ეს ჯერჯერობით. მერე უკვე ვნახოთ. ასე რომ 7 დოლარად, 7 დოლარს მოკლედ თუ დაადებოსტებთ ეხლა თქვენ. ეს ნახე ზუსტად 26-ში მაგ დამატებული, ოღონდ ნოემბერს და ეხლა 26-ში ერთ თვეში კიდე ერთი დავამატე, მაგრამ აქამდე ხომ მქონდა პროსტო გათამაშდა ის სკინი. ხო, კაი, მოკლედ, ამას უკვე მნიშვნელობა არ აქვს. 7 დოლარს თუ დაადებოზებთ, სამივე ამ სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. აი ესეთი ორი ცალი Tiger Tooth-ი და Lori გვაქვს დანები და ერთი ხელთათმანი, რომელიც არის Motogloves Blood Pressure-ი. ხო, ეს ღირს 400 დოლარი, ეს 370, ეს 240. წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთი გათამაშება მოვხოდეთ, ასე რომ დეპოზიტზე შეიძლება აი ესეთი ყუთი ამოგივარდეთ და მოიგოთ იდეალური სკინები. ისევ წარმატებებს, მე დღეს დაგმშვიდობებით. პრომოკოდი არის ZERONO, არ დაგავიწყდეთ, აგერ ZERONO თუ არ გიქნათ პრომოკოდი გამოყენებული, არაფერი გათამაშება არ გამოგივარდ. დაგმშვიდობებით დღეს, მომავალ შეხვედრამდე, კარგად იყავით, პაკა.